ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ახლა უნდა გაგაცნოთ მეუფე საბას და დედა დინარა, რომელიც ძალიან დიდი ხანია მონაზონია. დედა დინარა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩემ მაყურებელს ეცნობით. დედა დინარა, მე მინდა გთხოვოთ ჩემი სახელით, მაყურებლის სახელით, მითხრათ, როდის გადაწყვეტეთ, რომ წასულიყავით მონასტერში? თავიდან იქიდან დავიწყებ, რომ 13 წლის ასაკში მოვინათლეთ. 93 წელს სკოლაში შემოვიდა საღვთისმშობლის სწავლება და ძალიან მოქმედა ჩემზე მასწავლებელი, როგორც გადმოგვცემდა ქრისტეს შესახებ. შემდეგ დავიწყე ეკლესიაში, დავდიოდი შემოქმედის ეპარქიაში. ფიქრობდით, რომ ერთი დაძმა ვართ და არ გაუჭირდეს მშობლებს მეთქი და რაღაცნაირად ამას არ გამოვხატავდი თავიდან. ძალიან. კი, მშობლები ხვდებოდა, რომ რა გზაზეც ვაპირებდი წასვლას, მაგრამ რაღაცნაირად ვიკავებდი ამასიც თავს, რომ რადგან მეუფე გახდა პირველად ბერი და ძნელი რო არ ყოფილიყო თქვენი მშობლებისთვის. დიახ. პირველად ის გახდა ბერი? დიახ. საერო ცხოვრებაში რა გერქვათ? ქეთევანი მერქვა საერო ცხოვრებაში. სამონასტრო ვიყავი მართა და შემდეგ მონასტრთან აღკვეცის დროს დინარა. ძმამ და აკურთხა მონასტრად და გახდა დედაო. წინა დღეს, როცა თქვენ უნდა აღკვეცილიყავით, იდექით დაძმა და საუბრობდით. რა საუბრობდით? მეუფე გახარებული იყო ძალიან, რადგან მეს გზა ვირჩიე. ერთადერთი რაც იყო, აი ქეთევანი რომ მერქვა, წმინდა ქეთევანს მადლობა შევწირე და ვიცოდი რომ შეიძლებოდა სახელი შემცოდა და ძალიან დიდი სიხარული იყო ჩემთვისაც ეს დღე. ბედნიერების მომნიჭებელი, რა თქმა უნდა. აქედან რო წავალ, აუცილებლად უნდა ჩავიდე გურიაში და ვნახო თქვენი დედა და мама. ძალიან დიდი მადლობა გაეხარდებათ ჩემ მშობლებს. რას დამაპარებთ? დიდ მადლობას ვეტყვი ჩემ მშობლებს. მადლობას უფალს ვეტყვი, რომ ესეთი მშობლები მყავს, ესეთი ძმა მყავს და სიყვარულს ძალიან მიყვარს ჩემი სახლი. მიუხედავად იმისა, მე მონასტერში ვცხოვრობ და მონაზვნის ცხოვრება ვერ სახლიდან ცალკე დგომას ნიშნავს, მარტოობას და ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი ჩემ მშობლებს. მადლობა. გოგონა, რომელიც დარბოდა, იყო ლაღი, სწავლობდა სკოლაში, ყავდა მეგობრები, ამხანაგები და უცბად შეუდეგით ღვთის გზას. როგორ მოხდა ეს გარდასახვა? ისევ ცხოვრობდი, რომ ჩემს გარშემო ყოფებს არ გაკვირვებიათ მე ეს გზა, რომ ავირჩიე. რატომაც ერთშიც ისეთი ესე არ მინდა, რომ გამომივიდეს, რაღაცა განსხვავებული ადამიანი ვიყავი ან რაღაც, მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო ეს ცხოვრება. ამ ცხოვრებით შეიძლება უფრო გახსნილი გავხდი. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. გაიხარ. გაიხარ.